Glaube ich so nicht. König Sacheli? Bene. Rene da Dene. Jolie, so siamo noa. Da Dene. Rene. Asagi? Uz da Cvidmetis. Uz da Cvidmetis, Lis. Profesija? Ugacrevat, me... pacijenta Tarmusuvar. Раз твоим гамчир деба арис пасухирт конкретул шекитхозе ту შეიძლება Дибадоно Газу тра гаинтересе როგორ შეიძლება фантазия исе гавигизиано რომ წარმოსახვის უნარი გამიძლიეროს. თუ შეიძლება ერთხელ კიდევ გაიმეორეთ ეს შეკითხვა. როგორ შეიძლება საკუთარი ფანტაზიის გაღიზიანებით გავზარდო წარმოსახვის უნარიანობა? თანამედროვე ფსიქოანალიტიკოს მაკითხვაზე კონკრეტული პასუხი არ გააჩნია. იქნებ რაიმე გონებრივი სავარჯიშო არსებობს. არა. სავარჯიშო ის იქნება, თუ რეალობას ასწრებით და ფიქტადენას სასურველი მიმართულებით წარმართავთ. გასაგებად ვლაპარაკო. მაინც რა პროფესიის ბრძანდებით, თუ საიდუმლო არ არის? ბავშვებს დავზდევ. ჭავის ხანაში. ხევში რომ არ გადაეჭეხო. კარგად ზანდებით. ესა. შენა, ერთი გაზის მილი შეამოწმე, სუნს უშვებს ხოლმე. პრივეტ. მე უჩამქვია. დღეს მომიყვანეს, აქ უნდა ვიცხოვრო. ის მაინც მოგერიდოს, ბიჭო. ვინ არის აქ უცხო? ესა. ნაკლულ ბალანს გვიყენებ, არა? შენი ძირო მაქ ბალონებს გაზი აკლია.
რასაც მაძლევენ ის მომაქვს. როგი თან წადი და იმ ხალხს ღრენ წაუღეო რა, მოიტან. რას მეყურე? როგორ ვეძახით? იაჰოები, ხო? ეგრე მოი ფიქრა. შენ არ მომამაზ მოვიჯერმა. არ უნდა დამეჯერებინა შენთვის. დედასოფელში უნდა წაგვეყანა და იქ უნდა დაგვესაფლავებინა. თანდილაც ისე მოუვლიდა საფლავს, როგორც საჭირო. კარგი რამე იგი, კოჭლი თანდილა ისე მომლელია. ნუ ეძახი იმ ადამიანს კოჭლს რენ. ხეიბარი უკაცრავად. დედა აქ უნდა იყოს ჩვენთან. მალე ჩვენც იქ ჩავალთ და ასე. მოსულელობ რა რენ. იმ ფოტოს ატანა არ მაქვს. რა უნდა შენი ბავშვობის ფოტო სასაფლაოზე რენე? მეტო შენი რა ფოტოა? ხუთი წლის ვარ. სხვათაშორის იმ შენ თანდილას გადაღებულია. კი, მაგრამ სასაფლაოს ქვაზე. აქ უფრო სიმშვიდეა. უფრო კომფორტულად გზნობ თავს. წევარ თუ ჭვრეთ. უამრავი ჭიაღუ ამახვევია თავს. ყველა თავის წილს ითხოვს. კიდე ჩიჩი აღარ შემჩაძვალს.
მივედე კითხვა მაქვს თქვენთან. დიახ. აგარ უკვე 20 წელიწადია, რაც თქვენსა და საზოგადოებას შორის ომია გაჩაღებული. თქვენი საზრით, როდემდე შეიძლება ამ ბრძოლამ გასტანოს და რა შედეგებს უნდა ველოდოთ? ძნელი სათქმელია. ყოველ შემთხვევაში არ დამშვიდები მანამ, სანამ ისეთ ძადმე მიიღებთ, როგორც ვარ. ჟოჩკარი, რა. აჰა, არა. გამოსწორებელი მიზანტროპი გზანტების ბატონო რენო. თქვენი საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩამახვამ აბსურდია. შენგან მოკითხვა გადავიცი ბოსიფერს. ისე რა მისხარ? ეგ ნაბიჭვარე აქ მომითრია. მაინც მოხვედი არა? Mm-hmm.